საერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. Პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Sastavul procesis დასრულების შემდეგ მოსწავლეები pedagogis მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. Მისამართი: Alexandre Qazbegis 47. Დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის. Მოგესალმებით, ეს არის გადაცემა მომავალი თაობა. Მე კი მისი წამყვანი ანანო ყატაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა მოზარდებში თვითდამკვიდრების მცდელობა. Ამ გადაცემაზე სტუმრად სასაუბროდ მოვიწვიეთ მარიამ ჭედლიშვილის სკოლა ფესვებიდან, თამუნა ჩაჩიბაია 163 სკოლიდან, ხოლო სალომე კახეთელიძე 122 სკოლიდან. მოზარდის სწრაფა თვითდამკვიდრებისათვის ბუნებრივი მოვლენაა. ეს ყველა ადამიანმა მეტნაკლებად უნდა გაიაროს. მთავარი ის ანაკლები კონფლიქტებით იპოვოს თავის ადგილი. თვითდამკვიდრების სურვილი ბავშვებს ადრეული ასაკიდან უჩნდებათ, მაგრამ ისინი ვერ აცნობიერებენ მის ნამდვილ არსს. თქვენი აზრით, რისთვის სჭირდება მოზარდ თვითდამკვიდრების ბრძოლა და განსაკუთრებით იგი რომელ ასაკში იჩენს თავს? თვითდამკვიდრებისათვის ბრძოლა განსაკუთრებით თავს იჩენს 10-11 წლის ასაკში. მნიშვნელოვანია გარემო საზოგადოება, თუ რა პირობებში და რა ურთიერთობის ხალხში იზრდება მოზარდი. როგორი წრეც, სამეგობრო წრეც ექნება, ისეთივე შეხედულებები უყალიბდება მოზარდს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, თუ როგორია იგი. მაგრამ პრობლემაც იმაშია, რომ მოზარდებს უნდათ, რომ იყვნენ გამორჩეულნი, მაგრამ მათ არ შეუძლიათ სწორად თვითდამკვიდრებისათვის სწორი მიმართულების პოვნა. ჩემი აზრით, მოზარდი თვითდამკვიდრებისას ეძებს საკუთარ ადგილს საზოგადოებაში, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ურთიერთობებში დამკვიდრდა ახალი ღირებულებები და მოზარდებიც რაღაც სხვა კრიტერიუმებით აფასებენ ერთმანეთს და სამწუხაროდ ერთმანეთის გასრისვა და დამცირება ჩვეულებრივ მოვლენად იქცა და მოზარდების გარკვეული ნაწილი თვლის, რომ თუ თანატოლს სამხანაგების სტანდარტებით დამცირებს და გულს ატკეს, ამით საკუთარ სახელს იხვეჭს და ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ ეს არის შეუსაბამობა და არაადეკვატური საქმე. კი, რა თქმა უნდა, ბავშვის ფსიქიკაზე ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს. გეთანხმები. ანუ მოზარდისთვის თვითდამკვიდრება საკმაოდ რთული პერიოდია, იგი გარეტეხის ასაკიდან იწყება 14-15 წლიდან და ამ დროს მოზარდი ცდილობს, რომ თავი დაიმკვიდროს საზოგადოებაში. ყველა ადამიანს აქვს სურვილი საზოგადოებაში და თავის თანატოლებში ავტორიტეტული იყოს. თქვენ თუ გქონიათ სურვილი საზოგადოებაში დაგემკვიდრებინათ, კარგი ქცევით, თან პირიქით, საპირისპირო ქმედებებით? კი, რა თქმა უნდა, თვითდამკვიდრების მცდელობა ალბათ ყოველ ჩვენგანს აქვს და ეს კარგიც არის, რადგანაც თვითდამკვიდრება არის გზა, საუკეთესო გზა, იდეალური გზა არის იმისთვის, რომ ადამიანი განვითარდეს. მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანების გარკვეული ნაწილი ადგილის დამკვიდრებას ცდილობენ მხოლოდ სხვების თვალში, იმის მიმაგივრად, რომ საკუთარ თავზე იმუშაონ და უფრო მეტი და მეტი დადებითი განივითაროს საკუთარ პიროვნებაში. ჩემი აზრით, თამაშობენ და ცუდია ეს. ანუ თავის დამკვიდრებისთვის, ანუ ჩვენც ახლა 15 წლის მოსარდები ვართ და მე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ კარგი საქმით ყოველთვის დავიმკვიდრო საზოგადოებაში თავი და არა ისე წარმოვჩნდე მაგალითად ცუდი საქციელებით. ასე შემდეგ, ყველას გვინდა, რომ ანუ კარგად წარმოვაჩინოთ თავი იმისათვის, რომ ღირსება მოვიპოვოთ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია საზოგადოებაში თავი დაიმკვიდრო, როდესაც არსებობენ ცუდი ადამიანები, არსებობენ კარგი ადამიანები და ასე ჩვენც უნდა შევეცადოთ, რომ კარგი ადამიანები ჩამოვყალიბდეთ, როდესაც ზრდასრულები ვიქნებით და ალბათ არავის არ უნდა, რომ ცუდი იყოს და ცუდად წარმოვაჩინოს საკუთარი თავი. 15 წელი ეს არის დამოუკიდებლობისათვის და თვითდამკვიდრების ბრძოლის ასაკი. ამ ასაკში უკვე აღარ აქვთ მოზარდებს მოექცეს როგორც ბავშვი და ასევე ამ ასაკში ბავშვი უფრო კარგად შეიცნობს და წარმოადგენს საკუთარ თავს. ასევე მნიშვნელოვანია ამ ასაკში მასწავლებისა და უფროსებს შორის ურთიერთობა. ამ ასაკში ძალიან ხშირად მშობლებისა და მოზარდების საქმე კონფლიქტით მთავრდება. თქვენი აზრით, როგორ უნდა დარეგულირდეს უფროსა და მოზარდს შორის ურთიერთობა? ვინ უნდა დათმოს ამ შემთხვევაში? მშობლისა და მოზარდს შორის ურთიერთობა მნიშვნელოვანი საკითხია და მშობელი უნდა უგებდეს ბავშვს და რაღაც ზომიერების ფარგლებში კომპრომისიც უნდა წავიდეს. დიახ, ასევე მშობელსა და მოზარდს შორის არ უნდა არსებობდეს ოფიციალური საუბრები, რადგან შვილისათვის მშობელი უნდა იყოს მეგობარი.
Este odirom șobal, maut, sol, trahat, sak, etrebi, unde tatăl meu, zapaș, unde mi-a zis, tu i-am cutrebi, tu realizezi, sak, mi-am cutrebi, rodisat, cu ochii gardet, e hisa, sak, șezda, it's a stamuk, it's a blood, momol, și tschore, bas, mam, dacă del hos mravali problema, mi-a zis, șobal, maut, da, mi-a zis, olgo, ar sa și alivera, man, momol, și argad, ar mocina, sak, otari, tavita, tavis, și zis, lobit, ar mocina. Pauștan urcer, tobași, ce mi-a zis, mozartin, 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 გითხარი გააკეთე, არ გააკეთებ და დაიშჯები. Მასწავლებლების ხშირ შემთხვევაში პასუხი, ანუ მასწავლებლების გარკვეული ნაწილიც პასუხისმგებლობას იხსნიან და ამბობენ, რომ ასეთ მოზარდებს ზღარს არავინ უწესებს. ხოლო როდესაც არის ბავშვი თავისნებაზე მიშვებული, ის თვითდამკვიდრებას ცდილობს არასწორი ცხოვრებით. ჩემი აზრით, მოზარდებთან მომუშავე ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია არა მარტო იმ საკითხში გარკვევა, თუ რამ გამოიწვია მოზარდის ხასიათის დეფორმაცია და შედეგად ცუდი საქციელის ჩადენა, არამედ იმის გარკვევას და analizează tu ramchela de ziens mouta, sara mertu ampirone, sara medim tlian sazoga, doiba spaușuis cudpirone, bat ce mogalibeba. Ce mi-a zis, da, m-a depucat rod, scolep și un dahtai voda, ce mi-a zis, mozardi sta interesa, sa interesa concursa, bit victor, ne bit tașe, ce mi-a zis. Pune breve, ce în cartole bica se cutrebuli mentalitatea sconi Adamiane bivart, calizalien mucrzele bulida, nazim Adamiani, osma sare aranaire, ar undai cadrebode suheși, ctebitu prochubida, cați eucamuțebebi. Tu harot bolot droshi gogonebshi ichina tavi tvitdamqudrebis svadasva shemtkhoebma zalian khshirat televizit mostale gogonebshi kuinakhav tu rogor echkhubebian ertmanets rogor tsemen ertmanets da ra rogor urcheven sakmeebs tkveni azrit gogona aseti formit unda gamokhatavdes tvitdamqudrebas tumtsa isis faktits ar unda gamovchet ro mozardia tvitdamqudrebis steloba aks da aseve gardatekhis periodshia Erdo scola liceumi Quirike. Scola și stauleba mimdinareops tanamedrove aprobirebuli metodit. Eronuli sa stau logegmit gatualistinebuli sagnebizgarda, mosaulebi damatebit stauloben. Oruț hoenas. Inglisur da rusuls. Sa informatio tehnologieps. Hatrul șemokmedebas. Cartul cecoas. Halhur simgerepsa da sagalobleps. Chadrax. Mitkoelebas. Pirulidan neuxe clasic chatulit, mosaulebi uzrunel opilniarian orgeradic webit. Sastavlu procesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metualqureobit amzadeben davalebebs. Misamarti Aleksandre Qazbegis 47. Damatebiti informatsiistvis dareket nomerze 551-63-30-00. Skola Liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis. Როდესაც ვაკურდები ჩემ თანატოლების გარკვეულ ნაწილს, ყოველთვის მიჩნდება უამრავი კითხვა, რატომ რა ცნობიერებს გარდატეხის ასაკში მყოფი ბავშვი, რა არის მისთვის დადებითის მომტანი და რა უარყოფითის მომტანი. ფსიქოლოგიური კვლევის შედეგად, როგორც ვიცი, გამოირკვა, რომ ასეთი მოზარდები საკუთარ თავთან დარჩენის შემთხვევაში არიან სრულიად განსხვავებულები, უფრო წყნარები, მაგრამ საკმარისია ისინი მოხვდნენ საზოგადოებაში, რომ საკუთარი თავის წარმოჩენას ცდილობენ უარყოფითის აქციელებით. Და ასევე ფსიქოლოგებმა გამოარკვეს, რომ ასეთი მოზარდები არათუ კმაყოფილი არიან საკუთარი ცხოვრებით, არამედ ქვეცდებიერად სულ საკუთარი თავით. დიახ, ამის თქვა მინდა და და ისინი საზოგადოებაში სხვანაირად იქცევიან და თვითონ როდესაც მარტონი არიან სხვანაირად იქცევიან. Როდესაც ადამიანთან წრეში ექცევიან გარკვეულ ადამიანებში, ისინი იქცევიან რაღაც მიუღებელ საქციელებში ჩადიან, იცმევენ უცნაურად, რაც საკმაოდ კარგია. Ანუ თუ მე ესე ვფიქრობ, მრავალი კლასელი ხარ, ყველა სკოლას კლასელები, სკოლაში დავდივარ, გვაქვს შეხება მოზარდებთან და გუჩდება რა თქმა უნდა პროტესტის პროტესტი, იმიტომ რომ რატო ჩადიან ცუდ საქციელს, რატო აკეთებენ ამას, ხო შეუძლიათ რომ კარგად მოიქცენ, კარგი საქციელი დაგვამახსოვრონ თავი, მაგრამ როდესაც ამას ვერ ახერხებენ, ცდილობენ რომ ცუდი გააკეთონ. ეს რაღაცნაირად ალბათ ესე აქვთ ალბათ რომ უნდა ცუდი გააკეთონ, რადგან კარგს ვერ აკეთებენ ყოველში. კი, მაგრამ აი მოზარდის ანტიჰუმანურობა, დაუნდობლობა, პრინციპების არარსებობა არა მარტო თვითონ ამ პიროვნების, არამედ მთლიანი სოციუმის პრობლემაც არის და ჩემი აზრით მისი გადაჭრა არის მთლიანად მოზრდილებზე დამოკიდებული. შობელმა უნდა აუხსნას ბავშვს რა არის მისთვის დადებითის მომტანი და რა უარყოფითის მომტანი. აი თვითდამკვიდრების პროცესში მოზარდები ძირთადად, ანუ არის ესეთი შემთხვევები, რომ ძალადობას მიმართავენ და ეს საბოლოო ჯამში არის რეაქცია იმაზე, რომ არ ხდება ბავშვების როგორც პიროვნების აღიარება და დაფასება. Და ჩემთვის საჭიროა და მიმაჩნია და ისე ვფიქრობ, რომ საჭიროა მეტი კონტაქტი და არა გაძლიერებული კონტროლი.
Ida, auzilebeliam, am șobal met zaharigos, olșem tovași, mast aulebul met chuent mozarde, mai ertmanit zrod, uprok argisakcele vigava, etotita. Etili sakme vast, alot ertmanit zaharet sudi. Tiahta adam e nuri kage baundar, se bovde ertmanit zaharista, cultur peli urtierto, beberat, olșem tovaria. Mozart de ძალიან ხშირად უჩნდებათ სურვილი, რომ მშობლებისაგან განცალკევებულნი იყვნენ. Ერთ-ერთი ფსიქოლოგი ელენე ფაჩულაძე ამბობს, თავარია, ოღონდ მოზარდმა ნაცნობებმა არ დაინახო მშობლებთან ერთად და იგი მზადა ლავაშევით გაეკრას მიწას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მის მშობელს უარყოფს ან არ უნდა. რაზე მიგანიშნებთ ეს ფაქტი? Mozartebe ხშირად არიან თვით დარწმუნებულები საკუთარ თავში და არ უნდათ მშობლის აზრის გათვალისწინება. Ისინი იგნორირებას უკეთებენ მათ და რაც კარგ შედეგს არ გამოიღებს საბოლოო ჯამში. Ჩემი აზრით მშობლები უმთავრესი პრობლემა არის დაშვებული აღზრდაში, უმთავრესი პრობლემა არის აღზრდაში დაშვებული შეცდომებით გამოწვეული. Ძირითადად ადამიანები და საზოგადოება არიან ყოფითი ცხოვრებით დათრგუნულები და მშობლები ცდილობენ და ზრუნავენ მხოლოდ ბავშვის კეთილდღეობაზე და ამ დროს ჩნდება ურთიერთობის დეფიციტი. Აი მოზარდისთვის მთავარი არის პირადად ჩემთვის მთავარია ჩემ მშობელთან ურთიერთობა და როდესაც პატარასთან შულს არ აქვს დედმამასთან გახსნილი ურთიერთობა დამოკიდებული მეგობრული ურთიერთობა იწყება გულჩათხრობილი და ნდობას კარგავს უფროსების მიმართ და პატივისცემასაც. Ძიახთა როგორც მამასთან სჭირდება შულს ურთიერთობა, ისე დედასთან. Მეც არ მგონია რომ მოზარდს ახლა როდესაც გაივლის საზოგადოებაში და ბავშვთან მოზარდებში არ მგონია არიამაყებოდეს მისი მშობელი რომელმაც გაზარდა სითბო მიცა, განათლება მიცა, არ მგონია არსებოდეს ესეთი მშობელი რომელსაც შვილი არ უყვარდა. Ar uitați să amintim că mă picură pro băușebiștii zăutcilebeli am șoblis roli am șemt xovașii. Când am ieșit șemt xovașii băușebiș complexe uște bădem șoblis cam ce niște roșii. Ce mi-ați zis așa idee băgăm uște roli. Os gădaț arbe bolisim catris când magram. Zogerti măzardi. În iseti xasiati sarisram tu gădaț arbe bolisim catri argamo ici ne verdai murcile. Da zogerti salcilo. Da să cotar tăuși mere băușebiș prom zet mi tăt picură pro. Problema șe. Ძლება ნებისმიერ საქციელზე გააკონტროლოს რომელიც არ მოწონს არ რაღაც პრობლემას შეუქმნის მომავალში და ალბათ მოზარდებში შემდეგ ცხვენია რომ მე დედა ჩემი ამას მიშლის და ამიტომ ალბათ არ უნდა მშობლთან ერთად გამოჩენა ალბათ ეს არის მაგრამ ყველაფერს აქვს თავის დრო და ბავშვის ყველაფერს საბოლოოდ ხდება არის კატეგორია მოზარდებისა რომელიც ფიქრობენ რომ თვითდამკვიდრებისთვის ერთ-ერთი მთავარი ფაქტი არის აგრესია ისინი ფიქრობენ ისინი ამის შემდეგ არის ერიდებიან მუშტიკრივს, მის თანატოლებს ამცირებენ და მათ მიაჩნიათ, რომ ამის გარეშე ის თანატოლებში ვერ დაიკავებს ავტორიტეტს და მისი სხვა მეგობრები დაჩაგრავენ. ეთანხმებით თუ არა მოსაზრებას და რას ურჩევდით იმ ბავშვებს, რომლებიც ასე ფიქრობენ? Რასაკურველი არ ვეთანხმები ასეთ საქციელს, მაგრამ მოზარდებში თვითდამკვიდრების პერიოდში ხშირად ჭარბობს აგრესია. აგრესია კი არ არის გამოწვეული უმიზეზოდ. Როდესაც მოზარდი აწყდება წინააღმდეგობებს, ხდება გაურკვევლობაში, მას უნდა რომ დაჩაგროს თავის მეგობარი, სხვანაირად წარმოაჩინოს საკუთარი თავით მის თანატოლებში და ასევე უნდათ რომ იყვნენ სრულიად განსხვავებულები და ეს ყოველივე იწვევს აგრესიას. მითუმეტეს იმის რომ ბავშვს არ აქვს ცხოვრებისეული გამოცდილება და იგი უფრო რთულად ახეკვამს ყოველივეს. Მაგრამ ჩემი აზრით ამ ყოველფერს აქვს თავისი მიზეზები. Მაგალითად უმწეობის განცდა, დაბალი თვითშეფასება, სიყვარულის მოთხოვნილებაც. Მაგრამ რავი, მოზარდს უნდა ქონდეს საკმარისი განათლება იმისთვის, რომ ღირებულებები ღირსეულად შეაფასოს, მაგრამ სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ მოზარდს არც ისურს, მოზარდების გარკვეულ ნაწილს არც ისურს, რომ გამოცდილი უფროსებისგან მიიღონ რჩევა და რიგება, არც წიგნს არ კითხულობენ და შესაბამისად ყოველფერი უკურთ და განათლებულობა ანუ არასაკმარისი განათლება არის მიზეზი რომ მათ არ აქვთ უფროსების მიმართ პატივისცემა და ბევრი სხვა ანუ უარყოფითი თვისებები. Სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია რომ მოზარდებს რწმენიათ ხანდახან იმის აღიარება რომ ისინი განათლებული არიან და უნდათ რომ კრიტიკა გამოავლინონ. დიახ, თავენთი გაუნათლობა. Და რა ძალიან სამწუხაროა. Მეც არ ვეთანხმები მოსაზრებას, რომ ბავშვმა თავისი პრობლემა მუშტიკრივით უნდა გადალახოს, ესე ვთქვათ. Პირიქით, კარგი საქციელით უნდა შეეცადოს, რომ გონივრულად უნდა მოაგვაროს ყველანაირი პრობლემათით. Ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. Დღესთვის დიდ მადლობას უხდი ჩვენ სტუდიაში მომწონებულ სტუმრებს, სალომეს მადლობათ თამუნას, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.
კერძო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. Პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Sastavlo procesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metvalqureobit amzadeben davalebebs. Misamarti Aleksandre Qazbegis 47. Damatebiti informatsiistvis dareket nomerze 551 63 30 00. Skola Liceumi Kvirike. Momavlis sakartvelostvis.